Ricanozi, Mamaladze, Dreskuidak, Ida, Tlgawi, Meure, Paris, Sapatriarchos, Aris, Intrige, Bissim, Schwerpli, Ischet, Ira, Sapatriarchist, Achtis, Duis, Brzolas, Rodesatz, Susi, das Achens, Ifos, Ertinat, Ili, Am Gzas, Utavis, Uplev, Meupe, Jakobs, Damis, Tusi, Osajirom, Schwerpli. Ich habe schon mal zu einem Bob, die Masson, Meupe, Jakobs, Gani Hileb, Gani Hileb, Daramet, Isi, O, Heli, Suplebastan, Dachlebuli, Velazemet, Dachlebuli. Iri, Aramert Obidzina Ivanishvilis, Irakli Garibashvilis, Tsxvebista, Tsxvebista, Im Taburetkebis Nobel Aktsiaze, Chan Khedavt Mas Gomelauris da Mashindeli Susi Suprasi Sedelashvilis Garemotsvashi da Telefonit Is Tsoret Premier Garibashvils Esaubreba. Da Am Gzaze Es Ari Qo Ertaderti Mtskhvepli Me Tkuens Etershits Mitkoms Meupe Dimitri, Anu Is Chamoashores Am Brzolas, Aseve Brzolas Chamoashores Qvela Gavleniani Episkoposi Ik Iqo Makomprometeribeli Masalebi Meupe Serafimeze Borjomshi Mas Mouth was Alian Seriozuli, Damzime Provocatia, Asaweiko Macompromitibeli Masalevi Theodorich Uazze, Tasaweiko, Stelobakero, Kashem Garia, Tiro, the Sats Meupe, Iopska, Uquaseparkia, Tagapile Parkia, Shimeupe, Danishna, Dainishna, Sosogoga Shulis, Solis Pizza Shuli, Meupe Swimoni. Amit Omesico complex Surib, Zalada Sabolo, Jamshi, as Colaperi, Tassel, the Zalian Absurduli Sakmit, Ciani di Sakmiaris, Cartuli, Martin Sajul, Jacob Saman Rauschella, Vera Rushella, Imit Omrom. Is reputatsiula ძალიან დაზარალდა და ეს გააკეთა მედიამ პირველ რიგში როცა გაშიფრა ეს სქემა და ამის შემდეგ შემოიყვანეს უკვე თამაში რეალურად თანამოსაყდრეშია რომელიც იყო ახალგაზრდა შედარებით და ნაკლებად რეპუტაციულად დაზიანებული ანუ სკანდალებში მისი სახელი და გვარი არ იყო რეალურად განხეული და საბოლოო ჯამში მივიღეთ ეს საუკუნის სირცხვილი ციანიდის საქმე და რას გვეუბნება ციანიდის საქმე რომ მამა გიორგი მამალაძე ერთ მშვენიერ დღეს მიემგზავრება გერმანიაში იმისთვის რომ მოწამლა შორი Truashuli, Romlis Motamla Cheslo, Nebismir, Dros took him as Amisuruli Konda Sakartoloshi, Isikos, our proposed director is the Konda Doma Nebismiri hierarchies, Sasuli Rupis, Machori Sakartolos Patriarch. Eliso Rogor Gamitardeba, Molenebiras Picro. Me optimist Urat Arbuk Urep, Molenebis Ganvitarebus, Pirda Pirget with him, Omron President, Marguela Shulma, Soretta Patriarchos, Zets Olit, Verga Beda, Missi Shetskaleba, Mama Georgis Tavisuplebis, Erta Dertigzat, Resaris President, Ishetskaleba. Gonia Rom, Lasha Joanias, Meupe Shios, Igues Apatriarchos, Tanfobis Gareche, Salome Zurabu Shulam, Abis Verga, Dadgaus, Ta Isikneba, Chveule Briwatamzet, Olism Scorpion, Magna Tosiget, Dameore, Missi, Jamtelovis, Apatriarcho, Taos Rulefnika, Tushaleva, Frasas, Missi, Jamtelovis, Gomareba, Uko Idleva, Missapuzosrom, Arasapatim Rogonizovich, Hitolos, Missi Patim Roba, Magram, Heli Suplebas, Amis Politikur, Neva, Aram Gonia, Mamet of the Condes. Heli Suplebas, Sheleba, Idevas Condes, Magram, Sapatriarchos. Ra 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 ra
Bedukadzis sakitri. Rogor mochta am qela ro moguiqve moklet imtalabeli do arba. Moklet anatomias moqvebi. Moklet anatomia ra mochta 2011 წლის ბოლოს 2015 წელს. Randomime facts moqvebi, romelzits akamde ar misaubria Bedukadzesdan dakavshirebit. Lado Bedukad 18 septembers gamoqveqnda es pirebi, itsit ra tavshive minda vtkva ძალიან კაფიად და გამიჯნულად. Ციხის კადრები იყოფა ჩემთვის და მე მგონი ყველა საღარმოძრავი ადამიანისთვის ორ ნაწილად. Პირველი ის რაც დადგა ბედუკაძემ და რომელიც იყო ძალიან ძიმე და აღმაშფოთებელი და 2012 წლის არჩევნების სიმბოლო გახდა ცოცხი და საბოლოო ჯამში გაირკვა რომ ეს ცოცხი უბრალოდ იყო დადგმული და მეორე სისტემური დანაშაული ანუ каранტინის დაშლის კადრები რომელიც სულ სხვა პირმა დათააკობიამ გადაიღო და ეს იყო სისტემური დანაშაული წითელი პარასკევები ეწყობოდა საქართველოს ყველა ციხეში სისტემური დანაშაული ციხეში იყო ამას ვაღიარებთ შევეშოთ გადავდოთ ახლა ჩვენ გვაინტერესებს იმასო ჩვენ ამ სისტემურ დანაშაულზე არ ვსაუბრებთ. ახლა რა შეეხება ბედუკაძეს? ლადო ბედუკაძე მე პირველად დამიკავშირდა ბელგიაში ყოფნის დროს, როდესაც ის ძალიან თავისუფლად სხვათა შორის გაიყვანეს აგვისტოში ქვეყნიდან, მაშინ როდესაც ფირები გამოქვეყნდა და მაშინ როდესაც მის ეგრეთ წოდებულ თანამზრახველებს აქ ბორის ფარულავას და ბასტის და ბუბუს ესე იცნობს ციხის სისტემა ამ ორ პიროვნებას, რომლებიც ასევე თანამონაწილეები იყვნენ. პატიმრების წამების და ამის დამადასტურებელი მასალები არის მათ შორის იმ სისხლის სამართლის საქმეში, რომელიც მე თქვენ მოგაწოდეთ, პატიმართა წამების ჩვენებებთან ერთად და როდესაც მას ეძებდნენ და მოხდა მათი დაკავება საქართველოს საზღვართან, როდესაც ისინი აპირებდნენ ქვეყნიდან წასვლას. ამის შემდეგ მას ჩემთან კომუნიკაცია ჰქონდა ბევრ ჟურნალისტთან ძალიან და როდესაც საქართველოსში ჩამოსვლა მან დააპირა, მან რა თქმა უნდა იცოდა რომ არ დააკავებდნენ. ჩემთვის ცოტა იმ მომენტისათვის იყო გაუგებარი, რატომ ჰქონდა მას ამის ესეთი მყარი განცდა, თუმცა მასალებმა რომელიც მე მოვიპოვე, ამ ეს უკვე დოკუმენტალურად დაადასტურა რატომ. პირველი იყო მთავარი ის, რომ ბელგიაში მას პრაქტიკულად უარი უთხრეს თავშესაფარზე. საქართველოს ხელისუფლებისაგან განსხვავებით, იქ ევროპაში უკვე იცოდნენ, რომ ის იყო პატიმართა წამებაში მონაწილე პირი, იმ ჩანაწერებიდან, რომელიც გავრცელდა ძალიან კაფიოთ ისმოდა ბედუკაძის ხმა და მისი იდენტიფიცირება იყო შესაძლებელი და ასევე შემდეგ გამოძიების პროცესში გაირკვა, რომ პატიმრები პირდაპირ ხელსადებდნენ ლადო ბედუკაძეს. საქართველოს დაბრუნებული ბედუკაძე ციხეში იყო სულ ერთი დღე, 2000 ლარიანი გირაოთი გაათავისუფლეს სხვათა შორის ის და ამის შემდეგ დაიწყო უკვე სასამართლო პროცესები. ამ პერიოდში ლადო ბედუკაძე ძალიან ხშირად იმყოფებოდა ჩემთან ოფისში და ამ სამთვიანმა თუ ოთხთვიანმა პერიოდმა მე საშუალება მომცა მთლიანად ანატომია შემესწავლა, ვინ იყვნენ ის ადამიანები, ვისთანაც კომუნიკაცია ჰქონდა ბედუკაძეს და ვინ იყვნენ ადამიანები, რომლებიც პირდაპირ მარველობდნენ. მე ამ ეთერში ვიქნებ ძალიან კონკრეტული და კონკრეტულ სახელებს და გვარებს დავასახელებ. ამ პერიოდში ზუსტად მე ნინო ჯღარკავა. არ ნინო ჯღარკავა, ეხა ყველაზე ნაკლებად შეიძლება აქ ახსენო. უფრო მაგალი რანგისიერ არქივი ვინ იყო და ხელისუფლების მაშინ მოქმედი ხელისუფლების მხრიდან ეს მაინტერესებს პირველ რიგში. პიროვნებებზე ლაპარაკი. უნიკალური მასალა მოვიპოვეთ ამ პერიოდში ჩვენ. იქ არის სისხლის სამართლის საქმის ტომი, არის ჩანაწერები ბედუკაძე თავისი ფსიქიკით. დალაგებული და ნორმალური ადამიანი არ არის. ის იწერდა ყველას. ამებელია როგორ შეიძლება ნორმალური. არა, სხვა რამეს გულისხმობ. ის იწერდა ყველას, ვისაც მასთან ჰქონდა Skype-ით ურთიერთობა. მათ შორის იწერდა საკუთარ მეუღლეს. და ამ ფლეშკაზე, რომელიც ჩვენ ახლა გვაქვს და ნაწილი გამოქვეყნდა, ნაწილის მომავალში გამოქვეყნდება და რა არ გამოქვეყნდება, არასოდეს ამასაც გეტყვით, იყო არის Skype-ის ჩანაწერები, ჩემი საუბრის, მისი მეუღლის და მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანი ჩანაწერები მოლაპარაკებებზე საქართველოს მთავარ პროკურატურასთან. როგორც გაირკვა, საქართველოს თავარ პროკურატურასთან, ანუ არჩილ კვილაშვილთან მოლაპარაკებებზე ბედუკაძის სახელით იმყოფებოდა ასავალ-დასავალი ჟურნალისტი ზაზა დავითაია. ეს ჩანაწერი ამ მეხსიერების ბარათზე არის. ამის შემდეგ ბედუკაძე გადის პირდაპირ კომუნიკაციაზე საქართველოს პროკურატურასთან და აქ არის ჩანაწერი, როდესაც მაიამ წარიაშვილი მას ელაპარაკება და ათანხმებს ჩამოსვლის პირობებს და აქ მიდის პირდაპირი ვაჭრობა, მათ შორის იმ დაკავებულ პირების გამოშვებაზე, რომლებიც იყვნენ ბედუკაძის დავალებების შემსრულებლები და რომლებიც მათ მე საბოლოო ჯამში თავისუფლების სანაცვლოდ არ მისცეს ბედუკაძეზე თანხმობა. ვინ იყვნენ ადამიანები, ვისთანაც მას ჰქონდა კომუნიკაცია? მე პირდაპირ ვიტყვი და არ მოვერიდები ამას, იყვნენ პოლიტპატიმრები, რომლებსაც ეშინოდათ ლადო ბედუკაძის მსუბუქი ირონიით ვუყურებ ხოლმე განცხადებებს რეჟიმის მსხვერპლების გმირობაზე ციხეებში და ასე შემდეგ, იმიტომ რომ რეალურად ეს ადამიანები არიან ვალდებულები ლადო ბედუკაძესთან, რომ მან არ ილაპარაკოს, როგორ იქცეოდნენ ისინი ციხეში. ეს ნიშნავს იმას, რომ მე მაქვს ამ ჩანაწერებში არის 300 კაციანი სია
ადამიანებისა, რომლებიც სხვადასხვა დროს პენიტენციალურ სისტემაში ირიცხებოდნენ აგენტებად და თანამშრომლობდნენ ადმინისტრაციასთან. Ეს არის სია, რომელსაც მე არასოდეს არ გამოვაკვირდები. აა, ეგრეთ წოდებული პოლიტპატიმრების. მათ შორის პოლიტპატიმრები და ეს არის სია, რომელსაც ჩემი ჟურნალისტური ეთიკა არასოდეს არ მომცემს იმის საშუალებას, რომ ეს სია გავასაჯაროო. ასევე, მის ბედუკაძის ყველაზე მთავარი მფარველი იყო პრემიერი ირაკლი ღარიბაშვილი და მისი სიმამრი თამაზ თამაზაშვილი. Რომელიც ასევე ძალიან უფრთხოდა, რომ ლადო ბედუკაძე მოყვებოდა რაღაცებს, მაგალითად თამაზაშვილი როგორ იქცეოდა ციხეში და არა ჩემთვის მოყოლილი აქ და უბრალოდ ამ დეტალებზე ეხა აღარ ვილაპარაკებ. მაგრამ ხო, ციხეში ვერ როგორ იქცეოდა. ხო, არა, ამაზე აღარ ვილაპარაკებ, მაგრამ რა ხდებოდა? სანამ ღარიბაშვილს ჰქონდა უფლებები, ის იყო მოწმის დაცვის პროგრამაში, მას ყავდა საკუთარი დაცვა და ის იყო ხელშეუხებელი. ასევე ფინანსურად მას უზრუნველყოფდნენ იმისათვის, რომ ყოველთვე გარკვეული თანხა მას ჰქონოდა. სიტუაცია ოდნავ შეიცვალა, როდესაც ქართულმა ოცნებამ რაღაც პერიოდის განმავლობაში გადაწყვიტა დისტანცირება პოლიტიკურ ნაწილს გულისხმობ ბედუკაძისგან და დაიწყო საჯარო განცხადებების გაკეთება ბედუკაძესთან დაკავშირებით. გამოდიოდნენ ერთმანეთის მიყოლებით დეპუტატები, ამას წინ უძღოდა შეკრება ურეგში ბიძინა ივანიშვილთან პოლიტიკური გუნდის, სადაც იქნა ეს გადაწყვეტილება მიღებული და რამდენადაც არ უნდა გაგიკვირდეთ ეხა ჩემგან და ჩემი დამოკიდებულება ლაშა ნაცვლიშვილისადმი ზოგადად ყველა მიცის, ლაშა ნაცვლიშვილი ამ შეკრებაზე იყო წინააღმდეგი, რომ საქართველოს მთავარ პროკურატურას გააეფორმებია ბედუკაძისთვის განსაკუთრებული თანამშრომლობისთვის საპროცესო გარიგება. რა ხდებოდა შემდეგ? ნახეთ, შემდეგ უკვე მოვლენები განვითარდა. აი, ჯერ კიდე კვილაშვილის პროკურორობის დროს. ეს არის სწორედ კვილაშვილის პერიოდის პროკურორობის პერიოდში. და შემდეგ უკვე ხდება რა? ბედუკაძეს უნდა თანამდებობა. ის არ მალავდა, რომ მას უნდოდა გლდანის ციხის დირექტორობა, ან უნდოდა თანამდებობა სასჯელდასრულების დეპარტამენტში. ამ პერიოდში ბედუკაძე რო ციხის დირექტორი იყო. ამ პერიოდში ხო წარმოგიდგენიათ ეხლა იმ ციხეში რა მოხდებოდა და ამ პერიოდში ზუსტად იძაბება მისი ურთიერთობა თამაზაშვილთან და ხდება ძალიან საინტერესო ფაქტი. ბედუკაძე იწყებს ჩემთან რაღაც მასალების მოტანას. მაგალითად ერთ-ერთი მათგანი იყო ესეთი ეგრეთ წოდებული ყვარლის პოლიციის ვიდეო, როდესაც 2012 წლის არჩევნების წინ ეს პიროვნება დარბის ყვარელში ძირს ბიძინა, დამთავრდა ბიძინაობა და შემდეგ თამაზაშვილის ხელშეწყობით ინიშნება შინაგან საქმეთა სამინისტროში კანონიერ ქურდებთან ბრძოლის დეპარტამენტის დირექტორის მოადგილე. მაგრამ ისი თქვა გვინდა ისო? ისი თქვა მინდა, იმიტომ რომ პერიოდულად ბედუკაძე ვაჭრობდა და ეხა მოუყვები ძალიან საინტერესო ფაქტს, რომელიც ფათაშორის ირიბათ მაინც რუსთავიორსაც უკავშირდება. ბედუკაძემ ჩემთან და ამ ფაქტის მომსწრე არიან ადამიანები და მათ შორის ეს მასალები დევს მთავარ პროკურატურაში, მოიყვანა ჟურნალისტი გოჩა ნაჭყებია, მოიყვანა ჩანაწერები და მოიყვანა მოწმეები და ეს მოწმეები ადასტურებდნენ იმას, რომ გიორგი ფარესიშვილის პირად ცხოვრების სამსახველი ფირი ლევან ჩიტაძის ოფისიდან აიტვირთა და ეს იყო ჩანაწერები, სადაც ამას ყვებოდნენ, ისევე როგორც ფირის არსებობა მათ იცოდნენ წინასწარ. ეს იყო წითელი ხაზი თამაზაშვილისთვის, როდესაც ეს ჩანაწერები პროკურატურაში მივიდა და ბუნებრივია ინფორმაცია გავრცელდა ამის თაობაზე და ამ პერიოდში ბედუკაძე წაიყვანეს, კატეგორიულად აუკრძალეს ჩემთან ურთიერთობა, მას შეუქმნეს საინფორმაციო სააგენტო თბილისი 24, თბილისი მერიოდში ჰქონდა მას ქორთიერთ მერიოდში უკაცრავად ოფისი, დააფინანსეს და აი ეს სააგენტო წლების განმავლობაში ფუნქციონირებდა როგორც ლადო ბედუკაძის სააგენტო. მაგრამ რა ხდებოდა ყველაზე მთავარი და საინტერესო იმ შემთხვევაში, როდესაც კიბერხალვაში დაიბრუნებდა რუსთავიორს გოჩა ნაჭყებია, ანუ ლადო ბედუკაძის სააგენტოს რედაქტორი და დირექტორი განიხილებოდა რუსთავიორის საინფორმაციო სამსახურის უფროსის პოზიციაზე. ხო, მე კარგი აბდოტულობა და კოშმარული ამბავი შეიძლება იყოს. ელისო, მე მაინც მინდა კითხო, ლადო ბედუკაძეს ხელისუფლებაში ლადო ბედუკაძე წინა ხელისუფლებასაც წარმოადგენდა, ხო, ციხეში მუშაობდა წინა ხელისუფლების დროს. წინა ხელისუფლების ბრალი იყო, რომ ის იღებდა რასაკვირველია. მე პირადად მაგ გაკეთებული ძალიან კარგი ადამიანი ვარ. მე მაინტერესებს ელისო, წინა ხელისუფლების კავშირები ლადო ბედუკაძესთან, ეს მაინტერესებს. შემიძლია გითხრათ ორი გვარი პირდაპირ? ძალიან. პირველი არის გახლავთ ამირან მესხელი და მე მაქვს ინფორმაცია, რომ 2010 წელს, როდესაც იყო ეგრეთ წოდებული მალალეთკების ზონაზე ძალიან მნიშვნელოვანი ინციდენტი, რომელშიც პირდაპირ მონაწილეობდა ლადო ბედუკაძე, იყო გადაწყვეტილი მისი სამსახურიდან არამხოლოდ გაშვება, არამედ დაკავება, მაგრამ ეს არ გახმაურდა და სწორედ ამირან მესხელი იყო ლადო ბედუკაძის პროტეჟე და მფარველი. და ეს იყო ალბათ დიდი შეცდომა, იმიტომ რომ ეს იყო წინა ხელისუფლების დროს, არავისთვის ეხა საიდუმლო რამეს არ ვიტყვი, ძალოვანი უწყების
პირველი პირები ერთმანეთს კომპრომატებს მერატო მკითხულობ იცით მეორე გვარი რომელიც მე ჩემი ინფორმაციით ასევე დაკავშირებული ამ პროცესთან ეს არის აზა გოგავა იცით ალბათ ყველა ეს სახელი და გვარი რომელიც ასევე ლადო ბედუკაძის საზღვრი ქვეყნიდან გაყვანაში რაღაც გარკვეულად ეს გაცილებთ უფრო საინტერესოა ეს არის ადამიანის ფოთაშორის რომელმაც ჩვენებები მისა მე დავდივარ პერიოდულად სასამართლო პროცესებზე მიხელ სააკაშვილის წინააღმდეგ რომ მისი დავალებით ხდებოდა და მე ერთადერთი რამის გამო ვიკითხე ჩვენ ვასრულებთ უკვე საუბარს მე ერთადერთი რამის გამო ვიკითხე როცა ადამიანი დადის ვიდეო კამერით შეიარაღებული დგამს პრაქტიკულად ხო დანის ციხეში სადაც აი კაცრი რეჟიმი და სადაც ადვოკატებსაც კი ბოლომდე ჩხრეკდნენ რომ რაიმე ლამის რეკვიზიტი შეაქვს ლამის იმას რა ქვია დგამს სტუდიებს აწყობს ფაქტიურად ხო კამერის ნომრებს არჩევს რომ მეხუთე კამერა იყოს ეს როგორ ხდება რაღაცა ტიპის ფარველობის გარეშე მე ამის ყველაფრის გამოტანა სადღაც გადაგზავნა ეს ძალიან დიდი ეჭვებს და ალბათ ოდესმეს გაირკვევა ოდესმე ალბათ ადგებად რომ იმიტომ რომ ჩემს ჩანაწერებში კიდევ ერთხელ ვამბობ არის ძალიან საყურადღებო ჩანაწერები ის მაგალითად რაღაც მინიშნებებს აკეთებს გარკვეულ პირებთან დაკავშირებით ხელისუფლების შეცვლის პირობებში ან ამ ხელისუფლების დროს თუ ვინმეს მოუნდება ამის გამოძიება რა ვიცი მე მეეჭება რომ მოუნდება მაგრამ ოდესმე ამ ქვეყანაში ხელისუფლება შეიცვლება და ეს იქნება ძალიან საინტერესო მასალა, იმიტომ რომ აქ არის ძალიან ბევრი მტკიცებულება იმისა, რომ ლადო ბედუკაძე იყო ჩართული აი ამ შეთქმულებაში, ის იყო ერთ-ერთი რგოლი, მათ შორის იქ არის ბეჭდურ მედიაში უკვე დაბეჭდილი თავის დროზე მასალები მიხელ სააკაშვილის წინააღმდეგ და რამდენად არ უნდა გაგიკვირდეთ ეს ერთი არგუმენტი, რასაც თქვენი ამ ვერსიის დამადასტურებლად მოვიყვან, იქ არის სააკაშვილის რეზიდენციის ფოტოები და ეს ფოტოები არ არის მონტაჟი და ეს ფოტოები არ არის აღებული მაგალითად ინტერნეტ სივრციდან. ეს ფოტო ები არის დედანი მე რამდენჯერმე ამდენიმე სხვადასხვა პირთან ეს გადავამოწმე. ამიტომ ეს იყო რაღაც გარკვეული შეთქმულება, გარკვეული რგოლი, რომელშიც წინა და ხელონდელი ხელისუფლების წარმომადგენლები მონაწილეობდნენ, ბედუკაძე რეალურად არის ჯალათი. ბედუკაძის ადგილი ნორმალური გამოძიების პირობებში არის ციხეში. მადლობა ელისო.